ისმის კითხვა. ეკითხებიან ებრაელებს, ვინ ხარ თქვენ? დავით ბენ-გურიონმა გამოაცხადა ისრაელის სახელმწიფოს დამოუკიდებლობა და როგორც კი გამოაცხადა, რამოდენიმე საათში დაესხა არაბული ქვეყნების კოალიცია ისრაელის თავს. აბსოლუტურად მოულოდნელი დახმარება საიდან? იოსებ სტალინი. სუეცის კრიზისი ითვლება ბრიტანეთის და საფრანგეთის კოლონიალური იმპერიების დასასრულს. ეს არის შეურიგებელი ორი ძალა და მოდის ოჯახიდან ისმაილის და ისააკის. შეიძლება ძმები შერიგდნენ, მაგრამ არ ვიცი მომავალში რა იქნება. ძალიან საინტერესო მიმოხილვა იყო მთელი ბიბლიური ისტორიული პერიოდის და უკვე დადგა ჩვენი წელთაღრიცხვა, მეტიც რომაული ხანა და ჯერ კიდევ არაბები არჩანა ისტორიულ ქალაქსა და ტერიტორიაზე არჩანან. განვაგრძოთ იქიდან, სადაც გავჩერდით. ხო, სანამდე მივადგები თუ უშუალოდ უკვე არაბების უშუალო გამოჩენას ამჯერად პალესტინის ტერიტორიაზე, იმიტომ გავიხსენოთ, პალესტინა დაარქვა იმპერატორმა ადრიანემ დიდი აჯანყების მერე ებრაელების სიძულვილისა გამო იუდეა გააუქმა სახელი და დაარქვა პალესტინა. აუკრძალა ებრაელებს იქ ცხოვრება. დაანგრეული ტაძრის, რომელიც მანამდე ტიტემ დაანგრია იმპერატორმა, ააშენა იუპიტერის ტაძარი და საერთოდ სახელი გამოუცვალა იერუსალიმს, ელია კაპიტოლინა დაარქვა. ელიუსების გვარიდან იყო და თავის გვარიდან და ღმერთის სახელი დაარქვა. თუმცა მერე იყო მისი მემკვიდრე დიდი იმპერატორი ანტონინუს პიუსი, რომელმაც შეამსუბუქა ებრაელების თქვათ აკრძალვები, გამოჩნდნენ, მაგრამ ძალიან ცოტა. ებრაელი იქ უკვე აღარ არის, როგორც ასეთი. უმრავლესობაზე კი უმცირესობაც კი აღარ არის. ანტონინუს პიუსი მით ერთ ცნობილი ჩვენთვის ქართველებისთვის შორებელი არ არის, ასე ვთქვათ ქართულად. ანტონინუს პიუსი იყო მასპინძელი ფარსმანეს, როცა რომში ჩავიდა თავის სახლეულით. ჩვენი მეფის, იბერიის მეფის. მერე იყო ხანგრძლივი ეპოქა ჯერ რომაული, მერე ბიზანტიური. მივედით მე-7 საუკუნემდე, მაგრამ ისიც უნდა გავიხსენოთ, რომ 700 წელი ახალი წელთაღრიცხვით 700 წელი მიდის პერმანენტული ომი ჯერ რომსა და ირანს შორის და მერე ბიზანტიასა და ირანს შორის. პერმანენტული იერუსალიმი აიღეს კიდევაც სპარსელებმა დაანგრიეს მაშინ იქ. მაგრამ მაინც საბოლოო ჯამში მაინც ბიზანტიის პროვინცია იყო, ოღონდ ეს არ იყო უკვე არც ებრაული, მით უმეტეს არც არაბული ქალაქი, ეს იყო რომაულ ბერძნული ქალაქი. იქ მოვაწეობდა მერე, ვიცით ჩვენ კონსტანტინემ როცა გამოაცხადა იმპერატორმა 325 წელს ცდარი შეხედულება სახელმწიფო რელიგიად ქრისტიანობა არ არის ეს ასე. მან ლეგალიზება გააკეთა ქრისტიანობის 325 წელს და წარმართობასთან ერთად, რომელიც ლეგალური რელიგია იყო იმპერიაში, რომის იმპერიაში, ასევე ქრისტიანობაც ლეგალური გახდა. ამიტომ ჩვენ უფრო ადრე ვართ მონათლულები, ვიდრე რომაელები და ბერძნები. აქედან გამო ჩვენ და სომხები და სავარაუდო ეთიოპელებიც. სამი ხალხი დაახლოებით ერთ დროს მოვინათლეთ. ხო, მაგრამ 700 წელი გაგრძელდა, დაასუსტეს ერთმანეთი ბიზანტიელებმა და სპარსელებმა. მოვედით მე-7 საუკუნეს მოუკაკუნეთ ახალი წელთაღრიცხვით და ახალი გრანდიოზული ცვლილებების წინ აღმოჩნდა სამყარო. კერძოდ არაბეთის ნახევარკუნძულზე, ჰიჯაზის მხარეში, წითელი ზღვის სანაპირო ზოლი არაბეთის ნახევარკუნძულის, იქმნება ახალი დიდი მოძღვრება, ფილოსოფია, რელიგია, ეს არის ისლამი. მისი დამაარსებელი არის მუსლიმების წინასწარმეტყველი მუჰამედი. ჩვენ ახლა მუჰამედს უშუალოდ არ შევეხებით, ჩვენ გვექნება შემდეგ მოგზაურობებში ისტორიაში, გვექნება ლექციათა კურსი, მოგზაურობების კურსი, სადაც აუცილებლად ისლამის წარმოშობაზე ვისაუბრებთ, მუჰამედის ბიოგრაფიაზეც ვისაუბრებთ, ისლამის განვითარებაზე, მის ისტორიაზე აუცილებლად, იმიტომ რომ მე კონფლიქტის მეორე ძალიან მნიშვნელოვანი წარმოშობა ფაზა, რასაც ქვია შიიტებისა და სუნიტების დაპირისპირება, ამაზე გვექნება ჩვენ მომავალში საუბრები, ამიტომ ცოტა ხანი
გადავდოთ ეს საკითხი 632 წელს წინასწარმეტყველი მუჰამედი, რომელსაც ჩამოაყალიბა ისლამი, როგორც მდგრადი რელიგია, გარდაიცვალა. გარდაიცვალა და გარდაცვალებას მოყვა ის, რომ მემკვიდრეობის საკითხი გაურკვეველი დარჩა. ვინ აგრძელებს მის საქმეს? ბევრი ვერსიებია. დიდი კამათი მიდის, შიდა ისლამური კამათები მიდის ამასთან დაკავშირებით. მუჰამედის მემკვიდრეების, რომლებსაც ჩვენ ვეძახით საჰაბებს, ვინც მას შეესრო, ვინც მისი თანამებრძოლები, დაახლოებით 12,000-ით 15,000 კაცი იყო და სასაული ის არის, რომ ამ 12,000-მა, 15,000-მა კაცმა ფაქტიურად სამ კონტინენტზე დიდი ექსპანსია და დიდი დაპყრობები განახორციელეს. ეს იყო რაღაც სასაული მოვლენა, საჰაბობა, საჰაბები. საჰაბებს მოყვნენ მერე ტაბიინები. ძალიან გავს ეს ალექსანდრე მაკედონელის მემკვიდრეებს, ჯერ იყვნენ დიადოხები, მისი სარდლები, მერე იყვნენ ეპიგონები, ანუ მიმდევრები, მათი მემკვიდრეები, დიადოხების, ხო? მუჰამედის გარდაცვალების შემდეგ გადაწყდა, რომ თემს, მუსლიმ თემს, ანუ უმმას, ხალხს გაუძღვება ხალიფა. საერთოდ მეცნიერები ყოფენ სამ ეტაპს სახალიფოსთან და არაბულ სახალიფოსთან დაკავშირებით. პირველი ეს არის ეგრეთ წოდებული მართლმორწმუნე ხალიფები, მერე არის ომაელების დინასტია და მერე არის აბასელების დინასტია. ვინ არიან მართლმორწმუნე ხალიფები? ესენი არიან არჩეულები. ეს არ არის დინასტია. პირველი ხალიფა იყო აბუ ბაქრი, მუჰამედის სიმამრე. მაგრამ დიდხანს არ უცოცხლე ასაკში იყო, ისა 2 წელიწადში გარდაიცვალა. მეორე ხალიფა იყო ომარ იბნ ალ-ხატაბი, მესამე იყო ოსმანი, მეოთხე იყო ალი. სინამდვილეში მეხუთეც იყო ჰასანი, მაგრამ არ ითვლება, იმიტომ ცოტა ხანი იყო ჰასანი ძალიან. ხო და იერუსალიმს მოადგნენ მეორე ხალიფას დროს, ომარის დროს, იბნ ალ-ხატაბის დროს. ვინ არის ომარი? ომარი არის ძალიან საინტერესო და საკვანძო ფიგურა ისლამში. ის გამოირჩეოდა სისასტიკითაც, პრინციპულობითაც და სამართლიანობითაც. იყო ძალიან სამართლიანი, მაგრამ ამ სამართლიანი გადაწყვეტილებების დროს იყო საკმაოდ სასტიკი კაცი. შეუვალი რწმენის კაცი იყო. შეუვალი პატიოსნების კაცი იყო. ასეთი გადმოცემა არის, ასეთი ჰადისი არის ხალიფა, აი რომ წარმოვიდგინოთ როგორი კაცი იყო. ერთხელ უკვე ხალიფა არის და იმპერიას მართავს. ძალიან უბრალო ცხოვრობდა ომარი. საღამოს თავის სახლში, რომელსაც სახლსაც ვერ დაუძახებ, ხოხში, ხალიფატის საბუთებზე მუშაობს. პროვინციების, ასე შემდეგ. მაგიდაზე უდგას ორი სანთელი. ერთი ანთებული, მეორე ჩამქრალი. საინტერესოა, ხო? ამ დროს მასთან მიდის მის ბავშვობის მეგობარი, სტუმრად. ომარი აქრობს იმ სანთელს, რომელიც უნთია და საბუთებზე მუშაობს, დოკუმენტაციაზე მუშაობს, ანთებს მეორე სანთელს. და იწყებს საუბარს თავის ბავშვობის მეგობართან. რატომ ქნა ეს? ის სანთელი იყო სახელმწიფო ხარჯით შეძენილი. ხალიფატზეა ლაპარაკი. ბიზანტია უკვე მუხლებზე ყავს დაჩოქებული. მაგრამ როცა სახელმწიფო საქმეზე მუშაობდა, სახელმწიფო სანთელი, ჭალებში დავარქვა, სახელმწიფო სანთლის შუქზე მუშაობს, მაგრამ მეგობარი რომ მოვიდა, პრივატულ საუბრისთვის სახელმწიფო სანთელი მან ჩააქრო და აანთო თავისი სახსრებით ნაყიდი სანთელი. ანუ სახელმწიფო სანთელი არ დაწვა. ძალიან საინტერესოა ვიღაცებ თუ გაიგებენ ამას. და იმედი მაქვს, რომ ომარს არ დასცინებენ ამის გამო, ჩვენი თანამედროვე ქართველები. ხო? ასეთ პატიოსნების კაცი იყო ომარი. ომარის დროს დაიწყო დიდი ექსპანსია. ირანი, სასანიდების ირანი დაემხო. ბიზანტიას უმძიმესი დღეები დაუდგა. არაბები მიადგნენ.
საინტერესო ის არის, რომ რატომ დაიმორჩილეს ძალიან ადვილად ასე არაბებმა, აი საჰაბებმა იგივე, ხო? რამოდენიმე 1000 კაცი, რატო ადვილად დამორჩილდა ისეთი სუპერ სახელმწიფო თუნდაც როგორც ირანი და ბიზანტია არის. ირანი მთლიან დაიპყრეს გიორგი. მთლიანად გააქრეს ირანი, სასანიდური ირანი, ხო? ბიზანტიას წაართვეს აღმოსავლეთის პროვინციები, კერძოდ ეგვიპტე, ჩრდილოეთ აფრიკა, კელესირი, ანუ დიდი სირია. მათ შორის ეს იუდეაც, პალესტინა რო ქვია, რომაელების მიერ დარქმეულ იმპერატორ ადრიანეს მიერ დარქმეულ. რატო ჩაბარდა ასე უომრად და არა, ომი იყო იქ, იარმუკის ბრძოლა იყო და იქ დიდი სარდლები ყავდათ არავებს, ხალიდ იბნ ვალიდი და ასე შემდეგ, ხო, მაგრამ მაინც ადვილად, იმიტომ რომ არაბებმა არ იცოდნენ ქალაქების აღება. ბრძოლის ველზე იგებდნენ, მაგრამ ქალაქების აღების ტექნოლოგიები ჯერ არ აქვთ. უდაბნოდან გამოსული ხალხი. რწმენით ახსავსე, ხო? შეუპოვარი მეომარი ხალხი, საჰაბები. იერუსალიმს რომ მიადგნენ, რომ ბიზანტიურმა გარნიზონმა დატოვა ქალაქი. უპატრონოდ დარჩა ქალაქი. ქალაქი არის სავსე მოსახლეობით. ბიზანტიური ქალაქია, რელიგიური ცენტრია. კონსტანტინოს დროიდან მოყოლებული ეკლესიები, გამართული ქალაქი, ძლიერი ციხესიმაგრე, ყველაფერი. რატო დამორჩილდა ეს პროვინციები? მანამდე, სანამდე არაბები გამოჩნდებიან, რამოდენიმე საუკუნით ადრე ქრისტიანობაში ხდება დიდი გამპობა, განხეთქილება. ქრისტეს ბუნებასთან დაკავშირებით. რამდენი ბუნება ქონდა ქრისტეს? ქრისტიანობა ბევრი ნაწილად დაიყო, მაგრამ მაინც პირველი გამპობა იყო ქრისტეს ბუნებასთან დაკავშირებით. რამდენი ბუნება ქონდა ქრისტეს? ერთი ბუნება თუ ორი ბუნება? ვინც ამბობდა, რომ ქრისტეს ერთი ბუნება აქვს, იმათ ქვიათ მონოფიზიტები, მონოფიზიოს, ანუ ერთი ბუნება. ამბობდნენ, რომ მარტო ღმერთი იყო. მაგრამ იყვნენ დიოფიზიტები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ორი ბუნება ქონდა, როგორც ღმერთის, ასევე კაცის. ჩვენ სხვათა შორის დიოფიზიტები ვართ, კათოლიკებიც, პროტესტანტებიც. მონოფიზიტური ეკლესიები სომხები არიან, თუმცა არიდებენ ამას თავს და ამბობენ, რომ მიაფიტები ვართო ჩვენ, მიაფიტები შერწყმის ის არის ახალი რაღაცა, ამას თავი დავანებოთ ახლა, მაგრამ მონოფიზიტური იყო სომხური ეკლესია, ასეთები არიან კოპტები, ასეთები არიან ეთიოპელები, თუმცა თავის ეკლესიას ისინი ეძახიან მართლმადიდებლურ ეკლესიას ეთიოპიაში. სხვათა შორის ეთიოპელები არიან ერთადერთი ქრისტიანები, რომლების პრაქტიკაში არის წინდაცვეთაც და ღორისხორცს არ ჭამენ დღესაც. მაგრამ ამას თავი დავანებოთ, ხო? და ისეთი დაპირისპირება იყო ეს რელიგიურ ნიადაგზე, მონოფიზიტებს და დიოფიზიტებს შორის და განსაკუთრებით გაიყო იმპერია, დასავლეთ პროვინციები, ბერძნული პროვინციები, კონსტანტინოპოლის მეთაურობით, ეს იყო დიოფიზიტური და აღმოსავლეთის პროვინციები ეს იყო მონოფიზიტური. და როცა არაბები გამოჩნდნენ, მონოფიზიტური მოსახლეობა ეს უნდა ითქვას ახლა პირდასამა, მონოფიზიტური მოსახლეობა გახარებული შეხვდა არაბებს. ისეთი ტრობამდე მისული ურთიერთობა იყო მონოფიზიტებს და დიოფიზიტებს შორის. იყო მცდელობა, ჰერაკლე კეისარს ჰქონდა ამის მცდელობა, რომ იქნებ შეერიგებია ეს. რამოდენიმე იმპერატორს ჰქონდა რაღაცა ის მიაფიტობა ამის ფონზე გამოჩნდა. სხვათა შორის ერთ-ერთი ჩვენი თანამემამულე მონაწილეობდა ამ კომპრომისში, მუკავკას, როგორც არაბები ეძახიან. კიროს დიდი ასეთი ალექსანდრიის პაპი იყო. პაპი ყავდა რომს და ალექსანდრიას, ხო? ქრისტიანობას მაგ დროს აქვს 5 დიდი ცენტრი, ეს არის რომი, კონსტანტინოპოლი, ანტიოქია, იერუსალიმი და ალექსანდრია. არის ასეთი ვერსია, რომ ეს არის კირიონ პირველი. აი როგორც დიდი რუსი თეოლოგი არის მართლმადიდებლობის იოანე მეინდორფი ვარაუდობს ამას. რომ ეს შეიძლება იყოს ის კირიონ. ეს მუკავკას ნიშნავს, კავკას სხვათა შორის მუჰამედთან მიმოწერა ქონდა მას. ერთი სიტყვით გამოდის, რომ იმპერიის წინააღმდეგ წავიდა მონოფიზიტური მოსახლეობა და არაბებს შეხვდნენ ძალიან ისე თბილად. სხვათა შორის პირველ ქრისტიანებში არაბები, მუსლიმი არაბები ითვლებოდნენ, ესენც ქრისტიანები არიან. აი რო აიღოთ ახლა ისლამი და ქრისტიანობა 90% ემთხვევა ერთმანეთს. 10%-ია ხო, ასე ძალიან უხეშად ვამბობ ახლა თვლი მე, პროცენტულად არ შეიძლება ახლა ღვთისმეტყველება ხო, დაყო, მაგრამ თქვა 1000 გასაგებია. მაგრამ ის 10% იმდენად პრინციპულია,
შეუთავსებელია ერთმანეთს. ამაზე მე ჩვენ გვექნება საუბარი, როცა ისლამის წარმოშობაზე ვისაუბრებთ, ვისაუბრებთ ჩვენ ამაზე, რას ხოვობა ქრისტიანები, რას აღიარებენ მუსლიმები და რას არ აღიარებენ მუსლიმები, ხო? ერთი სიტყვით იერუსალიმიდან გავიდა ბიზანტიური გარნიზონი, ქალაქი უპატრონოთაა დარჩენილი, პატრიარქი სოფრონიუსი, დიოფიზიტი პატრიარქი არის, პატრონი ის არის ქალაქის, მესვეული ის არის ქალაქის და არაბული ჯარი დგას ქალაქ გარეთ, მაგრამ ვერ იღებენ ციხესიმაგრეს. მაგრამ სხვა გზა არ არის, უნდა დანებდნენ. პატრიარქი სოფრონიუსი, რომელიც დიდი ღვთისმეტყველი იყო სხვათა შორის, ქრისტიანობის ისტორიაში ცნობილია ესა. არაბ გენერალს ეუბნება, რომ ჩვენ დაგნებდებით, ჩაგაბარებთ ქალაქის კლიტეებს, ოღონდ ეს დიდი მნიშვნელობის ქალაქია, ეს რელიგიური ცენტრია, ამიტომ ხალიფას ჩავაბარებთ ჩვენ. არა ჩვეულებრივ სამხედროს გენერალს თუნდაც, არამედ ხალიფას ჩავაბარებთ. არაბები დაეთანხმდნენ ამას და გაუგზავნეს ცნობა ომარს, რომელიც არაბეთშია ამ დროს. ომარი წავიდა, ადგა და წავიდა იერუსალიმის ჩასაბარებლად. საინტერესოა როგორ წავიდა. წავიდა ერთი აკლემით და ერთი მსახურით. ერთი აკლემი ყავთ მსახურს და ომარს. არაბებში იყო ასეთი წესი მოგზაურობის, რომ უდაბნო ახახო საშინელი გარემო არის, როცა ერთი აკლემი ყავდა თან უფრო მეტი ადამიანი იყო, ენაცვლებოდნენ ერთმანეთს. და ერთი დღე მსახური იჯდა ამ აკლემზე და ფეხით ომარი მიყვებოდა და მეორე დღე ომარი იჯდა და მსახური მიყვებოდა. იერუსალიმს რომ მიუახლოვდნენ, ეს ქრისტიანები გამოსულები არიან, სოფრონიუსი გამოსული არის, არაბები გარეთ დგანან ბანაკად, მოსახლეობა კედლებზე ასული და უყურებს, თან ომარის პატიოსნების ამბავი უკვე გავრცელებულია. ხმა გავარდნილია. რომ მიუახლოვდა ეს ორი კაცი და ერთი აკლემი, მიესალმენ ვინც აკლემზე ზის, ქრისტიანები. არაბებმა უთხრეს, რომ ეს არ არის ომარი, ომარი ეს არის ფეხით რომ მოდის. ამან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. სოფრონიუსმა ჩააბარა კლიტენი ომარს, ომარი შევიდა ქალაქში, დაიკავა ქალაქი, აბსოლუტურად უომრად, მშვიდად, წყნარად, არავინ არ შეუწუხებიათ, არავისთვის შეურაცხყოფა არ მიუყენებიათ, არც სიტყვიერი, მით უმეტეს არც ფიზიკური. და სოფრონიუსმა მიიწვია უფლის საფლავის ტაძარში ომარ. მე გიყვებთ ახლა არაბულ გადმოცემებს. ხო, ზოგი რამე წერილობით დასტურდება, ზოგი რამე არ დასტურდება, მაგრამ ეს არის ვერსია არაბული, რომელიც სიმართლეს გავს. ასეთ რაღაცას ვერ მოიტყუილებ, ვერ მოიგონ, ტყუილსაც ნიჭი ჭირდება, ხო? არა, ეს როგორც ჩანს ასეთი ომარის პატიოსნება იყო, სახელგანთქმული კაცი იყო თავის პატიოსნება, ხო? მიიპატიჟა ეკლესიაში, ტაძარში მიიპატიჟა და შესთავაზა, რომ შემოდი და ილოცო. ომარმა უარი უთხრა სოფრონიუსს, მე ვარ შემოვალ. რატო არ შემოხვალ? იმიტომ რომ მე ვახე შემოვიდეო აქ. ვილოცო. ჩემი ხალიფობის პირობებში თქვენ ვერაფერს ვერ გაგიბედავს, მაგრამ მე არ ვიქნებიო ხალიფა. ჩემი მომხრეებია მუსლიმებია. რახან ემახსოვრებათ, რომ აქ ჩვენ ხალიფას მოლოცილი აქვთ, წაგართმევენ ამას. და გარეთ ილოცა, უფლის საფლავის ტაძრის გარეთ ილოცა ეზოში. ესე გადარჩა ეს ტაძარი. ომარმა გამოსცა დაცვის სიგელი, რომელიც ცნობილია. სხვათა შორის ეს საკამათო თემა არ დღესაც ქრისტიანებსაც და მუსლიმებს შორის მე ხშირად უსმენ ამ კამათებს, ხო? ორი ხედვა არის. დაცულია ქრისტიანული ტაძრებიც, წესიც, რიგიც, ყველაფერი. ზოგადად მერე არაბები რო იკავებენ დანარჩენ პროვინციებსაც რელიგიურ და ეთნიკურ უმცირესობებს უფლებებს უტოვებენ, მაგრამ ერთი პირობით ვეღარ გაფართოვდებიან. ახალს ვეღარ ააშენებენ. ძველს არ დაუნგრევენ, მაგრამ ახალს ვერ ააშენებენ. სხვათა შორის ჰაბიბ იბნ მასლამას დაცვის სიგელი ჩვენთან რო ასე არის, ხარკსო ვიხდით, კომლების მიხედვით ვიხდით და იქ ასეთ წესია. ჩვენ არა გვაქვს უფლება, რომ კომლები გაერთიანდეს, რომ ხარკი
ერთკომლად ჩაითვალოს და ისე გადავიხოთ, ისე როგორც იმათ არა აქვთ უფლება, რომ დავშალონ და ბევრი გადაგვახტევიან, ხო? ამას იცავდნენ არაბები. და შემოიღეს გადასახადი არაბებმა დაპყრობილ ტერიტორიებში, სადაც უმრავლესობა ებრაული მოსახლეობაც არის, მაგრამ უფრო ქრისტიანული არის, ქრისტიანული მასივია, ხო? გადასახადი, რელიგიური გადასახადი, ეს არის ჯიზია. შენი ხდი რელიგიურ გადასახადს. გარკვეულწილად ეს არის დამთრგუნველი და ერთი შეხედვით 21 საუკუნა რელიგიური გადასახადი ეს არის დისკრიმინაცია. დღევანდელი ცნობიერით თუ შევხედავთ, რომ შენ იხდი ფულს მარტო იმიტომ, რომ არ ხარ მუსლიმი. მაგრამ მუსლიმებს ასეთი პოზიცია აქვთ. კი, ჯიზიას იხდით, მაგრამ სამაგიეროდ განთავისუფლებული ხართ სამხედრო სამსახურიდან. ეს ამ ჯიზით თქვენ საკუთარი თავის და საკუთარი თემის უსაფრთხოებას იცავთ. პირობა იყო ასეთი, რომ ქრისტიანებს და ებრაელებს ევალებოდათ, რომ ერთადერთი რამ, რომ მუსლიმი თუ ვინმე მოსდევდა მოსაკლავად, უნდა გადაერჩინათ. ღამე თუ დაათენდებოდა, დააღამდებოდა, ღამე უნდა გაეთენებიათ, ესა პური გაეტეხათ და დილით გაესტუმრებიათ. სამაგიეროდ არაბები და მუსლიმები იცავენ ამაც უყველას. სამხედრო სამსახური, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღესაც და მაშინ განსაკუთრებით. ვინ იყო სამხედრო ვალდებული? სამხედრო ვალდებული ხალიფატში იყო მარტო მუსლიმი. ესენი დაცულები არის. ამიტომ ისინი თვლიან, რომ ჯიზი არის ეს უსაფრთხოების გადასახადი. ასე ხედავენ ისინი. ქრისტიანების მხარე ამბობენ, რომ ეს შეურაცხყოფაა. მაგრამ ნუ ასე იყო. შვიდობა დამყარდა იქ. დაიპყრეს მერე ეგვიპტეც, გავიდნენ ბოლომდე იმაში გავიდნენ ბოლოს ატლანტის ოკეანეში. ოკეანემდე არაბები, ხო? ნუ ომარის მერე იყო ხალიფა ოსმანი, მერე იყო ალი, მერე ცოტა ხანი იყო ხასანი, ახლა ჩვენ როცა ისლამს მოვყვებით და შიიტურ სუნიტურ დაპირისპირებთ, ამას მე ცალკე გავივლეთ, მაგრამ 661 წელს უკვე მართლმორწმუნე ხალიფების ეპოქა მთავრდება, ანუ არჩევითი ხალიფების და უკვე პალესტინის ტერიტორიაზე არაბული მოსახლეობის ტალღა შემოდის. არაბები იკავებენ უკვე ტერიტორიას. ადგილობრივი მოსახლეობა ძალიან ბევრი იღებს ისლამს, გადადის, მაგალითად სამარიტელების გახსოვთ ხო? ნარევი მოსახლეობა არამეელებისა და ამორეელებისა და დარჩენილი ებრაელების, რომლებიც თვითონ იუდეველ ებრაელებს არ უყვარდათ ძალიან, ხო? ეს ხდება რომელი საუკუნეა? ეს უკვე ეს როცა იმან აიღო, სარგონ მეორემ აიღო და გაასახა ისრაელის ჩრდილოეთის სამეფოდან გაასახლა 10 ტომი, იმათ მაგივრად ხო ჩამოასახლა ეს. არაბების ექსპანსია მოსახლეობის მე-7 საუკუნიდან არაბები რო იპყრობდნენ ქვეყანას, შვებოდნენ რას, იცი, ჰიჯაზიდან, იემენიდან არაბული ტომების გადმოსახლება ხდებოდა, იმიტომ რომ ის ახლა ღარიბი ტერიტორიები იყო და ახლა ესენი აყვავებული პროვინციები იყო. ამიტომ მოდიოდნენ დედაწულიანად რა. ტომები გადმოდიოდნენ, საქონელით მოდიოდნენ. და ჩვენ შეგვიძლია თქვათ, რომ მე-7 საუკუნეში პალესტინის ტერიტორიაზე გამოჩნდნენ არაბები. არაბები მანამდე მათ მოსაზღვრე პროვინციებში ცხოვრობდნენ, მაგალითად ნაბატეველების სამეფო არაბული სამეფო იყო. ეს ისლამამდე ჯერ კიდევ. მაგალითად ბიზანტია, ირანი რო ომობდა ერთმანეთს, მათ ორი პროქსი სახელმწიფო ყავდათ თავთავიანთი. ჰასანიდები და ლაჰმიდები. ჰასანიდები ქრისტიანები იყვნენ, ერთ ბიზანტიის მხარეზე იბრძოდნენ და ლაჰმიდები ირანელების მხარეზე იყვნენ. მაგრამ თვითონ ამ ტერიტორიაზე რაზედაც ჩვენი მოგზაურობა ისტორიაში ეხება, ხო? ეს პალესტინის ტერიტორია, ისრაელის ტერიტორია, რასაც ვინ როგორ ვეძახით. იქ არაბები არ არიან მე-7 საუკუნემდე. რო შემოდიან არაბები და იკავებენ, ესენი არიან მომთაბარე ტომი, მიწათმოქმედება ნაკლებად იყო. ეკოლოგიურად ზემოქმედებენ პალესტინას და არა მარტო პალესტინას, სირიაზეც. კერძოდ რა თაობების განმავლობაში, როცა გადმოვიდნენ ამდენი საქონელი შემოიყვანეს, მანამდე სანამდე არაბები გამოჩნდებოდნენ, მეურნეობა ამ ტერიტორიებზე, პალესტინის ან იუდეის ტერიტორიაზე იყო მიწათმოქმედების.
როცა შევიდნენ ებრაელები მაშინ იესონავენის დროს, ისინი დასახლდნენ და მკვიდრი მოსახლეობა გახდნენ, მიწათმოქმედებას მებაღეობა იყო. მაგრამ საინტერესო რა არის, რომ ჯერ კიდევ ქანაანელების დროიდან და მე ებრაელების დროსაც და მე მით უმეტეს რომაელების და ბიზანტიელების დროს მაღალი ტექნოლოგიები რო იყო, განვითარებული იყო ეგრეთ წოდებული წვიმის მეურნეობა. რას ნიშნავს ეს? მანდ წვიმა მოდის წელიწადში ერთხელ. ეს არის გაზაფხულის დადგომის დროს ერთი თვის განმავლობაში გადაუღებლად წვიმს, გიორგი. ისე რომ წყალდიდობებს იწვევს. და ზუსტად იმ დროს იქ მაცხოვრებელი ხალხი, ჯერ ქანაანელები, მერე ებრაელები, მერე მაკედონელები და ბერძნები და რომაელები, ხო? ამ წყალს აგროვებდნენ ცისტერნებში, მიწისქვეშა საცავებში, არხებში და მთელი წლის განმავლობაში ეს ყოფნით. და აყვავებული ზეთისხილის ბაღები და რა ვიცი, ყველაფერი აყვავებული იყო რომის იმპერიის დროს განსაკუთრებით იმ დავითის და სოლომონის სამეფოში აყვავებული სამეფო იყო ეს, აყვავებული აგროკულტურით. მაგრამ არაბები რო შემოვიდნენ, შემოიყვანეს საქონელი. შემოიყვანეს ცხვარი, აქლემი, ცხენი, თხა. ძროხა არ არის მომთაბარი საქონელი, ეს არის მიწათმოქმედების ცხოველი, იმიტომ ძროხა დიდ მანძილებზე ვერ დადის. მოხდა ის, რომ გადაპარსვა მოხდა ყველაფერს. არაბებმა ჯერ მიწათმოქმედება არ იცოდნენ და განსაკუთრებით ახლა შილოსასაც ილოც იყოს, მაგრამ ფაქტია. თხამ გაანადგურა ეს. სირიაში ტყეები იყო. აი დღეს სირიის უდაბნო რაც არის, იქ ტყეები იყო. ვიცით ხო, ცხვარი რო ძოვს, ახლა მაშინ დამეთანხმება ბევრი თავით ქვეშ და მარტო ბალახს იწკნეს ისა. თხა პარსავს ყველაფერს. მერქნები გაპარსეს, ტყეების, ბაღების. და მოხდა ეკონომიკური დაცემა ამ პროვინციის. თაობები გრძელდებოდა ეს, მე როცა არაბები შევიდნენ, ხო, დაიკავეს ეს ტერიტორია, ხო, დასახლდნენ იქ. ნუ უკვე არაბები არიან იქ. რა თქმა უნდა, იერუსალიმი არ არის არც პოლიტიკური ცენტრი, არც ადმინისტრაციული ცენტრი, მაგრამ რელიგიური ცენტრი არის. არაბებისთვის ისეთივე წმინდა ქალაქია იერუსალიმი, როგორც ებრაელებისთვის და ქრისტიანებისთვის. ისინი განსხვავებულ სახელს ეძახიან. ალ-კუდს, მთელი მსოფლიო ეძახის იერუსალიმი, იერუშალაიმ, ყველა ენაზე ქვიას დავითის მიერ დარქვეული სახელი. არაბები ეძახიან ალ-კუდს, ანუ წმინდა ადგილი. ამაზე მერე ვისაუბროთ, რატო ქვია, როგორ ქვია და რატო არის წმინდა ადგილი მათთვის. როცა ისლამის საფუძვლებზე გვექნება ჩვენ მოგზაურობა ისტორიაში, ხო? მართლმორწმუნე ხალიფების შემდეგ ბატონდება უკვე ამ დიდ დაპყრობილ იმპერიაში ომაელების დინასტია. პირველი ხალიფა არის მუავია პირველი, ესეც საინტერესოა როგორ გახდნენ ომაელები ხალიფები, მათი ბოლო ხალიფა ვინ არის? მერვან მეორე, მურვან ყრუ. ჩვენთან ამყოფ, მაშინ სარდალი იყო ჩვენთან. სხოთიშვილი ცუდად დაამთავრა. მურვან ყრუს, ანუ მერვან მეორეს ომაელების სახალიფოს აუჯანყდა აღმოსავლეთ იმპერიის აღმოსავლეთ პროვინციებში დიდი აჯანყება მოხდა, აბუ მუსლიმის აჯანყება, სპარსელების აჯანყება, რომლებიც უკვე გამუსლიმანებულები არიან და სათავეში მოვიდა მუჰამედის ბიძის აბასის შთამომავლები, ანუ აბასელები. აბასელებმა დაამარცხეს ომაელები, დიდხანს გაგრძელდა ეს ომი. ეს მერვანი გაიქცა ეგვიპტეში, მაგრამ იქ მოკლეს. ერთი ვერსიით თავი მოკვეთეს და მისი ენა კატას აჯამეს. ისმა მტრებმა. ომაელებიდან გადარჩა ერთი კაცი, ერთი უფლისწული აბდარაჰმანი, რომელიც ესპანეთში გაიქცა. ესპანეთი უკვე დაპყრობილი ყავთ არაბებს და იქ შექმნა კორდოვის სახალიფო. განჩერი აბასელების ხელში. მაგრამ ამ დროს უკვე გაყოფილები არიან ესენი მუსლიმები, მუსლიმური ისლამური სახალიფოს ადმინისტრაცია უკვე გაყოფილია შიიტებად და სუნიტებად. სუნიტები უფრო მეტნი არიან, შიიტები უფრო ნაკლები. ამაზეც მე ვისაუბრებთ, რა სხვაობა არის და
სხვადასხვა პროვინციებში მაგრდებიან ზოგან სუნიტები, ზოგან შიიტები, რახან აბასელების დინასტია არის სუნიტური, თუმცა შიიტების საშუალებით მოვიდნენ ხელისუფლებაში. ეგვიპტეში და ჩრდილოეთ აფრიკაში ძლიერდებიან შიიტური დინასტია, ფატიმიდების დინასტია, მუჰამედის ქალიშვილის ფატიმას სახელის გამო. და აბასელებსა და ფატიმიდებს შორის იწყება დაპირისპირება. არაფერი სასწაული არ ხდება, დაპირისპირება იწყება. იერუსალიმი ამ დაპირისპირების ეპიცენტრია. ვითარება განსაკუთრებით მწვავდება, როცა გამოჩნდებიან უკვე სელჯუკები. თურქები ჩნდებიან უკვე. სანამ თურქები გამოჩნდებიან, ეს ფატიმიდების დინასტია უცნაური დინასტია. ხან ფარველობენ ეთნიკურ და რელიგიურ უმცირესობებს, ხან კიდევ დაერევიან და დახოცავენ ხოლმე. ასეთი იყო ალ-ჰაკიმი. ალ-ჰაკიმი იმითია ჩვენთვის საინტერესო ამავე დროს, რომ ჩვენ მეფესთან გიორგი პირველთან ჰქონდა გარკვეული პარტნიორული ურთიერთობა ბიზანტიის საწინააღმდეგოდ. გვახსოვს ეს ჩვენ. ეს უცნაური კაცი იყო, რომელმაც თუ არ ვცდები 1009 წელს იერუსალიმი დააქცია, დაანგრია, დაერია ქრისტიანებს, დაერია სუნიტებს, იმიტომ თვითონ შიიტი იყო. და ევროპაში ამ დაპირისპირებების ჯერ აბასელებსა და ფატიმიდებს შორის, მერე სელჯუკებსა და ფატიმიდებს შორის ეს ქრისტიანული და ებრაული მოსახლეობა არის ტერორის ქვეშ. კი დაუტოვა დაცვის სიგელი ომარმა, მაგრამ აღარ იცავს იმას. ვეღარ ჩადიან მლოცველები, პილიგრიმები იერუსალიმში, გზაზე ძარცვავენ, გზაზე ხოცავენ. ახლა სამხედრო დაპირისპირება ისლამს და ქრისტიანობას შორის უკვე 300 წელია მიდის. იქ ესპანეთში მერე კარლოს მარტელმა მოიგერია პუატიესთან ბრძოლაში, არაბები და შეაჩერა იქ ხო ევროპაში, თორე წალეკილი იყო ყველაფერი. სიცილიაში ომი მიდის, სამხრეთ იტალიაში ომი მიდის ერთსით. და გამოჩნდნენ ხო ამ პერიოდში ამაში ამ თელ დაპირისპირებაში ამ შიდა ისლამურ დაპირისპირებაში აერთდნენ სელჯუკები გამოჩნდნენ 1071 წელს მანასკერდის ბრძოლაში გაანადგურეს ბიზანტიის არმია და რომან დიოგენი იმპერატორი ჩაიგდეს ტყვედ და რო განთავისუფლებულიყო გრანდიოზული გადასახადი გადაახტევეს მე ამას მოყვა ბიზანტიაში სამოქალაქო ომი გააგრძელდა 10 წელი მთელი მცირე-აზიული პროვინციები ბიზანტიამ დაკარგა. მერე მოვიდა ალექსი კომნენოსი, ალექსი პირველი კომნენოსი და ქრისტიანებს ჩაგრავ ევროპაში გავარდა ხმა, რომ ჩაგრავენ ქრისტიანებს. ქრისტიანებს არ ინდობენ. ახლა დიდი სისასტიკეები არ ყოფია, სისასტიკეები იყო ერთმანეთს შორის, როცა ბრძოლები მიდიოდა მუსლიმებს და ქრისტიანებს შორის, მაგრამ ახლა გრანდიოზული ასეთი რელიგიური დაუნდობელი ომის სახე არ ქონდა, მაგრამ უკვე გროვდება და ხო იცი ამბავი ახლა ზვავის პრინციპით ერთი ამბავი გზაში ემატება და ევროპაში ჩადის, რომ გვანგრევენ, უფლის საფლავი წაგვართვეს. ღმერთი დაგვჯის ამისთვის. ამასობაში ალექსი პირველი კომნენოსი წერს რომის პაპს, რომ გვიშველეთ ხალხო. წაგვლეკეს, ვეღარ ვაჩერებთ. და ხდება დიდი რამ, იწყება ჯვაროსნული მოძრაობა, ამის ავტორი არის პაპი ურბანუს მეორე, დიდი პაპი იყო, საკმაოდ ჭკვიანი კაცი იყო. ახლა ევროპას მაშინ ასეთი პრობლემა ჰქონდა შიდა ფეოდალიზმისა გამო, მემკვიდრეობის გამო არისტოკრატიაში როცა ყდებოდა მამა ან მფლობელი ან გრაფი ან ბარონი ქონება და მემკვიდრეობა გადადიოდა უფროს შვილზე. დანარჩენი ძმები უპოვრები ხდებოდნენ. და გააჩნდა ძალიან დიდი მასა შეიარაღებული ადამიანების დიდი მასა, რომლებსაც მემკვიდრეობა არ აქვს, სარჩო არ აქვს ელემენტალურად. ამათ ეძახოდნენ იუვენეს ახალგაზრდობა. ეს ახალგაზრდები პატარა ბანდებად, დიდ ბანდებად შეიკრებოდნენ, თავს ესხმოდნენ ქალაქებს, სოფლებს, გზებზე ყაჩაღობდნენ, თვითმმართველობებს ევროპაში მაშინ იყო უკვე თვითმმართველობა, დღეს არ არის ჩვენთან თვითმმართველობა. რამდენი წელია გასული, ხო? თითქმის 10 საუკუნე. დღესაც არ აქვს თვითმმართველობა. ჩვენი ერთ-ერთი უბედურება ეს არის, რომ ვერ მივეჩვიეთ ამას. იქ თვითმმართველობებია, ქალაქები დამოუკიდებლები არიან, თავის თავს მართავ. და ვეღარ ვითარდება ევროპა ეკონომიკურად იმათ, ბანდებითაა მოდებული მთელი ევროპა, ამ შეიარაღებული ბანდები, იუვენეს. პაპმა ესეც მომეტებული, მოჭარბებული სამხედრო ძალას მიცა იდეა ვიხსნათ უფლის საფლავი. პირობა რა არის, თუ ამას იზამთ, თუ ჯვაროსანი გახდებით, თუ ჯვარს მიიღებთ, წახვალთ წმინდა მიწაზე, ყველა ცოდვა მიგეტევებათ.
ინდულგენცია ქვია მერე ამას, მოგვიანებით. დაიძრა დიდი მასა. თავიდან ძალიან სტიქიური იყო, ღატაკების მარშიც იყო, რომლებიც გზაში იღუპებენ ბავშვების, ქალების, ფეხით მიდიოდნენ, აი ეს რელიგიური აღტკინებით მიდიოდნენ, ვერ ჩააღწევდნენ, გზაში იხოცებოდნენ, შიმშილით იხოცებოდნენ, თურქები ნადირობდნენ გზაზე, სელჯუკები ხო. მაგრამ სამხედრო ორგანიზებული ძალა დაიძრა 1096 წელს, როცა გოტფრიდ ბულონელის დიდი რაინდის და სამხედრო მოღვაწის მეთაურები დაიძრა დიდი მას 100,000 მხედარი დაიძრა. ჩააღწია 20,000 კაცმა, ზოგი ვერსიით 30,000 იყვნენ, მიადგნენ იერუსალიმს. ახლა ეს პერიპეტიები გზაში რა ხდებოდა, რა უბედურება ხდებოდა იქ ანტიოქიის ალყა ამბები, ამას დავანებოთ ახლა, უცებ გავიაროთ ხო. აიღეს იერუსალიმი, აიღეს სამდე აიღებდნენ, არის ასეთი გადმოცემა, რომ ბრძოლის წინ სამდე იერიშზე წავიდოდნენ ჯვაროსნები, ფეხზე გაიხატეს. ფეხშველებმა აიღეს იერუსალიმი. ეს იყო უდიდ ექსტაზში იყვნენ, რელიგიურ ექსტაზში. ამდენი გამო 4 წელი მოდიოდნენ. 3 წელზე მეტი მოდიოდნენ. გზაში დაიხოცნენ და აიღეს იერუსალიმი და მოაწყვეს საშინელი ხოცვა-ჟლეტა. მუსლიმური მოსახლეობა ამოწყვიტეს. და არის ძველი შუა საუკუნეების ევროპული გრავიურები არის, სადაც იერუსალიმის აღება არის დახატული და ცეცხლში გახვეული ქალაქი და ყველა ასეთ გრავიურას ახლავს რა წითელი დინარე, ანუ სისხლის დინარები დააყენეს, არ დაინდეს არავინ მაშინ. ასე რომ ეს სისასტიკე დაფიქსირდა. ახლა დღესაც მიდის კამათი ვინ დაიწყო სისასტიკეები. ახლა ქრისტიანები ამბობენ რომ ფატიმიდებმა დაიწყეს. სელჯუკებმა დაიწყეს. არის მუსლიმები ამბობენ რომ აი იერუსალიმი რო აიღეს ასეთი სისხლისღვრა და ამის მერე ეს უკვე ორი შეურიგებელი ცივილიზაცია. ეს ფაქტიურად იქცა უკვე ცივილიზაციურ დაპირისპირებად. აღმოსავლეთ და დასავლეთ შორის ჯვაროსნების ეპოქა. 1099 წელს აიღეს იერუსალიმი, მერე დიდხანს გაძლო, თუმცა 1187 წელს სალადინმა დაიბრუნა იერუსალიმი. მერე კიდე გრძელდებოდა ცოტა ხანი ფრიდრიხ მეორემ დაიბრუნა 1229 წელს ცუდი პირობებით, მაგრამ აიუბიდების ხელში აღმოჩნდა. დასრულდა ჯვაროსნული ლაშქრობები, დასრულდა ამ დიდი გრანდიოზული, რომელიც რამოდენიმე საუკუნე გაგრძელდა, დიდი ლაშქრობები დასრულდა, მერე მამლუქების ეპოქა იყო, უცებ რო გავიაროთ, ჯერ აიუბიდების ეპოქა იყო, სალადინის დინასტია, ქურთული დინასტია იყო, მერე იყვნენ მამლუქების თურქული დინასტია. მამლუქებში ქართველები და ჩერქეზები ოსმალეთის დროს ჩნდებიან. საგულისხმო რა არის? უკვე იერუსალიმს არაბები აღარ მართავენ. უკვე მართავენ ან ქურთები, ან თურქები, ან მამლუქები, ან ეთნიკურად სხვა ხალხი. და მერე მე-13 საუკუნეში, როცა აბასელების სახალიფო დაეცა ბაღდადი, დაეცა მონღოლებმა აიღეს ისა და ქართველებიც მონაწილეობდნენ იმის აღებაში, უკვე არაბული მმართველობა გაქრა. არაბები აღარ მართავენ უკვე. კი მოსახლეობა არაბულია, კი ყურანი არაბულად არის, კი კულტურულად ეს არაბულენოვანი სამყაროა, მაგრამ სულ უცხო ტომები მართა. უმეტესად თურქული მოდუმის დინასტიები ჩნდება. მივედით 1517 წელს და 1517 წელს იერუსალიმს იღებენ ოსმალები და ეს გრძელდება 400 წელი ზუსტად 1917 წლამდე იერუსალიმს, პალესტინას, იუდეას, რასაც დაუძახებ მართავენ ოსმალები. მართავენ საკმაოდ წარმატებით. სულეიმან კანონის დროს, აი ვიცით ამ სერიალებს სულეიმან ბრწყინვალე კიდე ასე ეძახიან. სულეიმანის დროს აყვავდა იქაურობა. იყო რელიგიური დაცულობა. არ იყო კონფლიქტები რელიგიური. მუსლიმებიც, ებრაელებიც, ქრისტიანებიც საკმაოდ დაცულებად არიან. არ არის აგრესია მათ შორის. განსაკუთრებით არ არის აგრესია ებრაელებს და არაბებს შორის. მათი კამათი საღამოს ჩაის ან ყავის დალევის იქეთ არ მიდის. ისმაილია უფროსი თუ ისააკია თავარი, ნამდვილი მემკვიდრე.
მოვედით მე-19 საუკუნემდე, 1917 წელი ვახსენეთ და მე-19 საუკუნეში ევროპაში იცვლება უკვე ებრაელები განთესილები არიან იქ პალესტინის ტერიტორიაზე ებრაული ელემენტი არ არის გადამწყვეტი არაფერი. არიან რელიგიური ებრაელები, რაღაცა თავისას იცავენ, მაგრამ ეს არც პოლიტიკაზე, არც კულტურაზე გავლენას არ ახდენს. ებრაელები მოედვნენ ევროპას, ესპანეთი, პორტუგალია, გერმანია, პოლონეთი, რუსეთი, ბრიტანეთი, მერე ოსმალეთის იმპერია საკმაოდ ძლიერი იყო, როცა ესპანეთში დევნა დაიწყეს. ოსმალეთის იმპერიამ 250,000 ებრაელი მიიღო თავის იმპერიაში. სულეიმანის მემკვიდრეების დროს უკვე იწყება ეკონომიკური დაცემა. ის აყვავება გადავიდა სულეიმანის დროინდელი და იერუსალიმი არის პროვინციული ქალაქი ახლა, ვერც ბაღდადთან, ვერც დამასკოსთან, ვერც კაიროსთან, მით უმეტეს ვერც სტამბულთან ვერ მოვა. არის რელიგიური ცენტრი. მაგრამ მე-19 საუკუნეში ევროპაში იწყება ახალი რამ. ეს ცოტა უფრო ადრე დაიწყო რიშელიეს დროს ევროპაში ჩდება ნაციონალური სახელმწიფოები. რიშელია იყო პიონერი რატომ? იმიტომ რომ რიშელიემდე ევროპაში იყო რელიგიური პატრიოტიზმი, ან დინასტიური პატრიოტიზმი. რომელი დინასტიის ერთგული ხარ? ან კათოლიკე ხარ თუ პროტესტანტი ხარ? პატრიოტის განსაზღვრავდა ან რელიგიური მიმდინარეობა, ან დინასტია. ვისი ისა ხარ, რა ქვია? წარმომადგენელი, ვის ემორჩილები, ხო? მაგრამ რიშელია იყო პირველი პოლიტიკოსი, რომელმაც თქვა, რომ ჩვენ კათოლიკები და ჰუგენოტები კი არა ვარ, ჩვენ ვართ ფრანგები. და საფრანგეთის სამეფო არის მთავარი და მთავარი ინტერესი უნდა იყოს საფრანგეთის სამეფოს ინტერესები და ამიტომ იყო რიშელია კათოლიკური ქვეყნის მეთაური იყო რელიგიურ დაპირისპირებაში, კათოლიკების წინააღმდეგ ჩაერთო პროტესტანტების სასარგებლოდ. მაგრამ ეს ცალკე თემა. მაგრამ მე-19 საუკუნეში განსაკუთრებით უკვე დასაწყისში ახალი ცხოვრების წესი შემოდის ევროპაში, ნაციონალიზმი. ნაციონალიზმი ორნაირი არის, ან სამოქალაქო, ან ეთნიკური. განსაკუთრებით მე-18 საუკუნის ბოლოს ამას ბიძგი მიცა საფრანგეთის რევოლუციამ, დიდმა ფრანგულმა რევოლუციამ, როცა გაჩნდა ახალი მცნობა მოქალაქე. მოქალაქე. მე ვარ საფრანგეთის რესპუბლიკის მოქალაქე. იქ გერმანიაში გერმანული ნაციონალიზმი წამოვიდა, იქ ესპანეთში ყველა თავისას იზომავს და იზოგავს უკვე. და ამ მოზონვაში ებრაელები დარჩნენ ის. და ისმის კითხვა, ეკითხებიან ებრაელებს, ჩვენ ვამარტივებთ ახლა ამჟამად. ვინ ხართ თქვენ? ებრაელებო, ვინ ახართ? საფრანგეთში რო ცხოვრობთ ებრაელები, ფრანგები ხართ თუ მაინც ცალკე გინდათ იყოთ? გერმანიაში რო ცხოვრობ, მიუნხენში, ან ვენაში რო ცხოვრობ, შენ ავსტრიელი ხარ თუ მაინც ებრაელი ხარ? ხარ კი შენ ამ ქვეყნის მოქალაქე? პასუხი არ არის. დიდმა ნაწილმა დაიწყო ასიმილაცია. ასიმილირება წავიდა ებრაელების, სერიოზული და მე რომ მკითხოთ მე-19 საუკუნეში განსაკუთრებით ებრაელების მნიშვნელოვანი ნაწილის ასიმილაცია მოხდა მკვიდრ ხალხებში და დაიკარგნენ. ბევრს კომპლექსებიც ჰქონდათ გაჩენილი. გარკვეული აგრესია, ეს ანტისემიტური შმორი ხო მოდიოდა მაინც ჰქონდათ ეს, რომ ანტისემიტიზმი არის სიბნელე, გაუნათლებლობის ბრალია. ხო, შეუწყნარებლობის ბრალია, მაგრამ ხო თვითონ ებრაელებში გაჩნდა, კაცო, ჩვენ ახან იქ არ გვინდა, მაშინ ჩვენ ვინა ვართ? და გაჩნდა ახალი იდეოლოგია, ამას ქვია სიონიზმი. მისი ავტორი არის თეოდორ ჰერცლი, ავსტრიელი ჟურნალისტი, მწერალი, რომელიც გერმანულ კულტურაზე იყო გაზრდილი, მაგრამ სკოლაში როცა სწავლობდა, ამ ანტისემიტურ გამოხტომებს მიჩვეული იყო და თავის თავს დაუსვა პასუხი რა. პრინციპში ისიც დისიდენტია, რომ აი რატო ვარ მე ასე, რატო არა ვარ მე ბოლომდე გერმანელი და თუ არა ვარ ბოლომდე გერმანელი, მაშინ ვინა ვარ მე? ხო? სიონიზმი საიდან მოდის ახლა? ეს არ არის რელიგიური მოძღვრება, ბევრს ეშლება. იმიტომ სიონიზმი როცა გაჩნდა, ამას რელიგიური ორთოდოქსული ებრაული მიმდინარეობა დაუპირისპირდა. დღესაც უპირისპირდებიან სიონიზმი არის ებრაული ნაციონალიზმი. რას გულისხმობ?
ეს არის პირველ რიგში ასიმილაციის წინააღმდეგ მიმართული და რა იგულისხმება ამაში? პირველი ენის აღდგენა, იმიტომ რომ ივრითი დავიწყებული აქვს. აღარ ახსოვს. ევროპელი გერმანელები ლაპარაკობენ იდიშზე, გერმანულზე დამყნობილ ებრაულ ენას. უფრო გერმანულია ვიდრე ებრაული. ივრითის აღდგენა და მე მიწა გვინდა ჩვენ, ყველგან უცხოვართ. ყველგან ცუდად გვექცევიან. ყველგან ქუჩაში რო ჩავივლეთ, ზურგიდან ან ქვას გვესვრიან, ან რაღაცას გვეძახიან, უკეთეს შემთხვევაში. ამიტომ სად არის ეს ჩვენი მიწა? რაღაცა ერთი კვადრატული ხო მაინც ჩვენი უნდა იყოს და დაიწყო ეს მოძრაობა, ფიქრი. თან ძლიერები არიან ფინანსურად, მოდებული არიან ყველგან, უკვე ელიტებში არიან გასულები ებრაელები. შეიქმნა სიონიზმი. და მე ბაზელში საუკუნის ბოლოს მოხდა ის, რომ ჩატარდა პირველი სიონისტური ყრილობა, ჰერცლის იდეოლოგი ჰერცლია, მაგრამ მოხდა ის, რომ ჰერცლი მოკვდა მალე. ინფარქტით მოკვდა. საკმაოდ ტრაგიკული პიროვნება იყო, მაგრამ ეს გრძელდება და უკვე მდიდარი ებრაელები ჩაერთვენ და დაიწყო ალია. მიწის შერჩევა, ტერიტორიის შერჩევაზე ბევრი ჯაბას მიდიოდა. სხვათა შორის არაებრაული ელიტები ჩაერთვენ, კი ბატონო გეკუთვნეთ თქვენ მიწა. გითხართ წადო. ეს კოლონიალიზმის ეპოქაა და ევროპულ იმპერიებს და სახელმწიფოებს მთელი მსოფლიო ყავთ დაპყრობილი, აფრიკა, აზია და ყველაფერი, ხო? ფრანგები, ინგლისელები, ჰოლანდიელები, ესპანელები, პორტუგალიას უკვე ბევრი აფერი არ აქვს შერჩეული, რომ აირჩიეთ სადგინდათ. ყავდათ მათ თანამგრძნობები ელიტებში, განსაკუთრებით ანგლოსაქსონურ ელიტაში. იყო ვერსიები სხვადასხვა. თავისი ნაციონალური კერის შექმნისთვის. იყო უგანდა აფრიკაში, საკმაოდ მდიდარი დღეს სახელმწიფოა იქ. უგანდაში წასული. იყო მადაგასკარის თემაც იყო. სხვათა შორის 30-იან წლებში მე-20 საუკუნის ფაშისტები სანამდე დაიწყებდნენ ჰოლოკოსტს, სანამდე ომი დაიწყებდა. ფაშისტები ამბობდნენ, რომ მადაგასკარი მივცეთო. გადავცეთო, იმიტომ რომ იქ ტომი აღმოაჩინეს, რომელიც იჩემებდა, რომ იმ 10 დაკარგული ტომიდან ერთ-ერთი შთამომავალია. იყო ვერსია არგენტინის, იყო ვერსია ტეხასის, იყო ვერსია ყირიმის მოგვიანებით. მერე ბირობიჯანი სტალინის დროს ხო, ციმბირში ბევრი ვერსიები იყო, მაგრამ მაინც ეს სიონიზმი მაინც იძახო და ერეც ისრაელის მიწა. სიონში უნდა დავბრუნდეთ, სადაც ჩვენ წინაპრები, სადაც მეორე ტაძარი დაგვინგრიეს, სადაც ასე მოგვექცნენ ჩვენ, ხო? დაიწყო ალია როგორ დაიწყო ახლა? იქ ოსმალეთის იმპერია. ოსმალეთის იმპერია ახლა მე-19 და მე-20 საუკუნის მიჯნაზე ეძახიან მძინარე ავადმყოფი. ვეღარ ვითარდება ეს ბრწყინვალების პერიოდი გადასული აქვს, ძალიან სუსტი დინასტია მართავს უკვე ოსმალების იმპერიას, თვითონის სულეიმან კანუნის აუცნებოა მათთვის უკვე. ხო? აი ეძახოდნენ ევროპაშეს დაცინვით მძინარე ავადმყოფი. ყველა იცოდა რომ იგულისხმება ოსმალეთს ბევრი ტერიტორიები აქვს, ვერ ვითარდება და ერთი დარტყმა უნდა რომ დაიშალოს. ვალებში ინგლისელების, ფრანგების, რუსების, ავსტრია-უნგრეთის ვალებში დიდარმა ებრაელებმა დაიწყეს მიწების შესყიდვა, იმიტომ რომ ებრაელები დაბრუნდნენ ისრაელში. სხვათა შორის ამ იდეას ბევრი მტერიც გამოუჩნდა, ბევრი ოპონენტიც ებრაელებშივე. იუმორიც გაჩნდა. შალომ ალეიხიმ იყო ასეთი ებრაელი მწერალი, იმას აქვს ასეთი ანეკდოტი, რომ ვინ არის სიონისტი. სიონისტიო არისო, კაციო, რომელიც ერთ მდიდარ ებრაელსო თხოვსო ფულსო, რომ მესამე ებრაელი გადასახლდეს იქ. მაგრამ დაიწყეს იქ აბდულჰამიდთან ჰქონდა ცდელობა სულთანთან, რომ აი ოსმალეთის იმპერიის ვალებს ჩვენ გავისტუმრებთ, მაგრამ ეს პალესტინა მოგვეცი ჩვენ არ აქნა იმას სულთანს. მაგრამ მერე დაიწყეს შესყიდვები მიწების ებრაელებმა. იქ შესასყიდი მიწები იყო ბევრი, იმიტომ რომ გაჩანაგებულია, ეკონომიკურად დაცემულია, გაუდაუბნებული, ჭაობებია. ახლა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ თუ წვიმა არ მოდის, ჭაობებს რა უნდა? აი ზუსტად წვიმა რომ მოდიოდა, იქ ჭაობდებოდა და მალარია და უდაბნო ან ჭაობი.
ყველაზე უხარისხო მიწების შესყიდვა დაიწყეს ჯერ. მაგრამ მე გადაერთვნენ არაბებს აძლევენ ფულს. ახლა იქ მიწაზე კერძო საკუთრების წესი ასეთი იყო მიწათმფლობელი საუკუნეების განმავლობაში რომელიღაცა გვარი ან კლანი და არენდათ ამ არაბ ფელახებს, ამ ღარიბ არაბებს, ანუ გლეხ ფელახი იგივეა რა ჩვენთან გლეხი. არენდათ აძლევს საძოვრებად და ხო, იჯარეთ, ხო. და საუკუნეები ეს ფელახების ოჯახი იჯარით იყენებენ უმეტესილად მაინც საქონლისთვის, მიწათმოქმედება ნაკლებად, ხო. ებრაელები ფულს უხდიან მფლობელებს. და აგერ რო არის არაბი ფელახა, არაბები ამას ამბობენ, ხო, რომ სამი საუკუნე მის წინაპრები რო აქ აძოვებდა თხას და ცხვარს, უცებ ეუნებიან, მოდიან ვიღაცა ოსმალო ესენი რა ქვია, მოხელეები, ვიღაცა ებრაელები მოყვებიან, რაღაც ევროპულად ჩაცმული, ეუნებიან, რომ შენი მიწა აღარ არის. იმიტომ რომ მისმა მფლობელმა ფული აიღო. სტამბულმა დაიწყო ამის შეჩერება, მაგრამ იმდენად დიდი კორუფცია იყო ადგილობრივ ოსმალო მოხელეებში, ვერ გააჩერეს ეს. აიწყეს და იქ დაიწყეს ჩასახლება. მაგრამ დაიწყეს ძალიან საინტერესო პროექტებით. ეს ის პერიოდია, როცა სოციალიზმია მოდაში. ხო, სიონისტები ორ ნაწილად იყვნენ, მემარჯვენე სიონისტები იყვნენ, მემარცხენეობა უფრო გავრცელებული იყო ამ სიონიზმში, ხო? მაგალითად, ჰერცლი თვლიდა, რომ თუ დაუბრუნდებით მამაპაპები ერեց ისრაელში, ჩვენ არაბებთან კარგად ერთად ვიცხოვრებთ, კარგად ვიცხოვრებთ მათთან ერთად. პრობლემები არ გვექნება, იმიტომ რომ ჩვენ ძმები, ბიძაშვილები ვართ, ძმების შთამომავლები ვართ, ხო, მაგრამ ეს არ გამოვიდასო. დაიწყეს შესყიდვა, დასახლება, დაიწყეს კიბუცების გაშენება. ეს არის კოლმეურნეობაზე უფრო მარცხენა და მემარცხენე დასახლება, სადაც ყველაფერი საერთოა, საჭმელი, სასმელი, ტანსაცმელი, ფულის ერთეული არ არის, მაგრამ საერთოდ ყველა პატიოსნად უნდა იმუშაოს. არაბებსაც ჰქონდათ რაღაცა მცდელობა ამ დაგვარი გაეკეთებიათ, მაგრამ არ გამოვიდა ახლა რა ასე. ამასობაში ეს მიდის, უკვე არაბებიც უკმაყოფილები არიან, რომ აგერ უკვე რამოდენიმე ასეულათასი არიან, უკვე ებრაელები ეს არ მოეწონათ. რაღაცა ცუდი რო ხდებიან, მაგრამ ბოლომდე არ არიან დარწმუნებული და ფული მოქმედებს. სიონისტური ფული მოქმედებს. მოვედით პირველ მსოფლიო ომამდე. 1914-ში დაიწყო ომი, ოსმალეთი აღმოჩნდა წაგებულ ბანაკში, ვიცით, იყო ორი ბანაკი, ღერძის სახელმწიფოები, გერმანია, ავსტრია-უნგრეთი, ბულგარეთი, ოსმალეთი და იყო ანტანტა, გულითადი კავშირი. თავიდან იყო ინგლისი, საფრანგეთი, რუსეთი, მერე გვიან იტალია შეუერთდა, მერე ამერიკა, რუსეთი გამოეთიშა რევოლუციის გამო. ოსმალეთი აღმოჩნდა დამარცხებული. ომი როცა მიმდინარეობდა, იქ ფრონტიც იყო. ეგვიპტეს, რომელსაც ინგლისი აკონტროლებდა, შეუტიეს და იერუსალიმი დაიკავეს 1917 წელს ბრიტანულმა ჯარებმა. ანუ ზუსტად 400 წელი გაგრძელდა ოსმალების მმართველობა. და ამ წელს მოხდა ძალიან საინტერესო ამბავი, ახლა ვახსენე, რომ ევროპული თქვათ ელიტები თანაუგრძნობდნენ ებრაელებს და ლორდი ბალფორის ეს იყო საგარეო საქმეთა მინისტრი ბრიტანეთში, ჯერ ომი დამთავრებულია, გამოქვეყნდა მისი წერილი ბარონ როტშილდის მიმართულებით. ბარონ როტშილდი გახდა სიონიზმის ფრანგი ებრაელი, სიონიზმის მამამთავარი ჰერცლი რო გარდაიცვალა. მან აიღო მეთაურობა და მისი კომერცია ტრიალებდა აქ რა. სადაც ინგლისელების თავაზობენ, რომ ეროვნული სახლი, national home, ასე ეძახიან, ნაციონალური კერა, ასეთაც შეგვიძლია თქვა, აიღეთ პალესტინაში მოგცემთ. ომი რო დამთავრდება, მოგცემთ, აიღეთ, ოღონდ ძალიან გაურკვეველი დოკუმენტია ეს, არც საზღვრები წერია და არც სტატუსი წერია, რა იქნება ეს, ავტონომია იქნება, თვითმმართველობა იქნება, სახელმწიფო იქნება, იმპერია იქნება, რესპუბლიკა იქნება, არაფერი არ წერია. გაუგებრობას ამან დაუდო საფუძველი, დაუზუსტებელი იყო ეს, რა არის ეს, რა იქნება, ხო? ომი დამთავრდა, წააგო თურქეთმა, ოსმალეთის იმპერია დაიშალა იქ. სხვათა შორის თუ ვინმეს დავაბრალებთ ამ პრობლემის გაჩენას, არის ბრიტანელების ბრალი. მათი უპრინციპო პოზიციის გამო, აფერს არ არკვევდნენ, ბოლომდე არც ერთ საქმე არ მიყავდათ. 1922 წელს ერთა ლიგამ მიცა მანდატი ბრიტანეთს მართვისა, საფრანგეთს და ბრიტანეთს. ოსმალეთის იმპერია რო დაიშალა, მე თურქეთის რესპუბლიკა ათათურქმა ჩამოაყალიბა, ეს არაბული პროვინციები გაინაწილეს საფრანგეთმა და ინგლისმა. ერაყი და ეს იორდანია და პალესტინა მათ შორის ინგლისში წამოვიდა, საფრანგეთი და სირია და ლიბანი დარჩა საფრანგეთს. ხო?
აქ პირობა ჰქონდათ მიცემული არაბებზეც, ინგლისელებს. იმიტომ რომ ომი როცა მიდიოდა ოსმალეთის იმპერიის წინააღმდეგ ინგლისელებმა მოახერხეს და არაბები ააჯანყეს თურქების წინააღმდეგ. იყო ასეთი ოფიცერი ძალიან საინტერესო ლოურენს არაბიელი ინგლისელი სამხედრო რომელმაც არაბებს პირობები მიცა რომ აი თურქებს თუ დავამარცხებთ და გავაგდებთ თქვენ სახელმწიფოს ანუ საერთო სამეფოს მიიღებთ და ხაშიმიტების დინასტიაზე იყო შეპირებული. ახლა ეს ხაშიმიტები არიან მუჰამედის ოჯახიდან მოდიან. ჰაშიმი იყო მუჰამედი წინასწარმეტყველი მუჰამედის ბაბუა. იმათი შთამომავლები იყვნენ ესე. მე ესენიც გადააგდეს. არაბებიც გადააგდეს, არავითარ ერთიანი სამეფო არ მიცეს. ებრაელებსაც რაღაც გაურკვეველი პირობები მიცეს. 22 წელში დაიწყო მანდატი, შევიდნენ ბრიტანული ჯარები. იქ არის ორი უკმაყოფილო თემი. პალესტინის ტერიტორიაზე არაბებიც უკმაყოფილოები არიან, ებრაელებიც უკმაყოფილოები არიან. არაფერი ბოლომდე არ მიიყვანეს, გაურკვეველი სიტუაცია, გაყავიდა იბატონეს ძველი ლათინური ფორმულა, ხო და მოხდა ის რომ დაიწყო დიდი არაბული აჯანყება რა. ახლა ეს იყო 36 წელს დაიწყო 39-მდე გაგრძელდა და დაერიენ ერთმანეთს. არაბები აჯანყდნენ. ბრიტანული არმია რა თქმა უნდა ჩახშობა დაიწყო. ბრიტანელების მხარეზე ებრაელი მოხალისეები ომობდნენ. უკვე პირველი სისხლი დაიღვარა. დაიღუპა 250 ბრიტანელი ჯარისკაცი, 300 ებრაელი მოხალისე და 5000 არაბი დაიღუპა. 36-დან 39-მდე გაგრძელდა ეს ომი, ხო? არაბები ჩაახშა. 39 წელში, 1939 წელს ბრიტანელები უშვებენ ეგრეთ წოდებულ თეთრ წიგნს. სადაც ებრაელებს ეკრძალებათ, რომ 5 წელი თქვენ ჩამოდით ყოველ წელიწადში 15,000, ანუ 75,000 ებრაელ რეპატრიანტს მივიღებთ და დავკეტავთ მერე საზღვარს. ესე იგი არაბები ხო გადაინტერესს, აჯანყება ჩაახშა. ახლა ებრაელები გადაინტერესს. ორივე არის უკმაყოფილო. მაგრამ მერე დაიწყო მსოფლიო. და ებრაელებს იქ დაუდგათ ასეთი შეკითხვა, ვის მხარეზე ვიყოთ, გერმანიის, ჯერ არ არის ასეთი გამოკვეთილი ებრაელების ჟლეტა არ არის ევროპაში დაწყებული ფაშისტებმა მოგვიანებით დაიწყეს ეს. ხო? დაისვა სიონისტებში შეკითხვა, რომ ვის მხარეზე ვიყოთ. ეს ინგლისელებმა აგერ ჩაკეტვას გვიპირებენ, თეთრი წიგნი გამოგვიქვეყნეს. გერმანიის მხარეზე ხო არ ვიყოთ, მაგრამ მაინც გადაწყვეტილება მიიღეს, რომ იქ უკვე ანტისემიტური სუნი ადიოდა სიმყრალე ფაშიზმს. მაინც ჩათვალეს, რომ მაინც ბრიტანეთის მხარეზე უნდა ვიომოთ და სხვათა შორის შექმნეს სამხედრო შენაერთი ებრაული ბრიგადა, რომელიც ძალიან მამაცურად იბრძოდა მეორე მსოფლიო ომში, აი სამხრეთ იტალიაში ომობდნენ და მონტე-კასინოსთან და ამასთან, ხო? დამთავრდა ომი. არაფერი არ იცვლება ბრიტანელებს, არაფრის შეცვლა არ უნდათ. ეს დაპირისპირება არის ამათ შორის. მაგრამ ხდება რა, რომ ახლა ამხელა კატასტროფა გაიარეს ებრაელებმა, ჰოლოკოსტი გაიარეს და მსოფლიო გარკვეულწილად შენამუსებულია, რომ რაღაცა მივცეთ ამ ხალხს. ყველაზე დაზარალებული ერი მეორე მსოფლიო ფაშიზმისგან ყველაზე უფრო მეტად დაზარალდა ებრაელობა, ევროპელი ებრაელების 2/3 გაანადგურა ჰიტლერმა 6 მილიონი კაცი. კატასტროფა იყო ეს, არის წარმოუდგენელი ამბავი იყო რა. აი შუა საუკუნეებსაც კი გაუკვირდებოდა ისეთი სისა, კონვეირი იყო. ადამიანის მკვლელობის, ხო? ვიცით ჩვენ ამის შესახებ. ხო და მეიღეს გადაწყვეტილება რომ რაღაცა მივცეთ ამ ხალხს. და გაეროს ხტომაზე ეს არის 47 წლის 29 უკვე გაერო შექმნილია. 1947 წლის 29 ნოემბერს ცნობილი 191 დადგენილება გაეროსი მიიღეს დადგენილება რომ უნდა შეიქმნეს პალესტინაში სახელმწიფო. მანამდე იყო ლაპარაკი რომ უნდა მივცეთ, მაგრამ იყო ორი ვერსია რომ ეს არაბები და ებრაელები ხო ცხოვრობენ 1,300,000 იყო არაბი და 600,000-ზე მეტი იყო 700,000-მდე იყო ებრაელი, ხო? ორი ვერსია იყო რომ ან გავყოთ ებრაული ცალკე, არაბული ცალკე, ან ერთიანი იყოს. ერთიანობის წინააღმდეგ ებრაელები წავიდნენ და არაბებიც, ახლა ებრაელები წავიდნენ იმიტომ წინააღმდეგ რომ ჩვენ კიდევ იმ სახელმწიფოში არ ვიცხოვრებთ, სადაც ეთნიკური უმცირესობა ვიქნებთ. ამას ჩვენ ვეღარ დაუშვებთ.
ამიტომ ჩვენი მოგვეცით. არაბები არა. არავითარ არც ებრაული, არაფერი, ჩვენი მიწა არის რა. სხვათა შორის არაბების და პალესტინელების შეცდომა ეს არის, რომ ებრაელები დაეთანხმნენ გაყოფას და არაბები არ დაეთანხმნენ. ეს იყო მათი სტრატეგიული შეცდომა, რომელიც დღესაც ფასად უზით, იმიტომ რომ როცა არ დაეთანხმ, მაშინ ებრაელებმა თქვეს, არ ეთანხმები, მაშინ მე მოვიზომამ ჩემთვის. ერთ სიტყვით ეს დადგენილება მიიღეს 47 წელში, სადაც დადგინდა, რომ 48 წლის აგვისტოში ბრიტანელები უნდა გავიდნენ. და იყოფა ქვეყანა, როგორ იყოფა, 25,000 კვადრატული კილომეტრი, ორი კახეთია, მეტი არა, ცოტა მეტი. უნდა გაიყოს ასე, ებრაული სექტორი არის 14,000 კვადრატული კილომეტრი, ამრგვალებ ახლა. 14,000 კვადრატული კილომეტრი ებრაელებს, სადაც იცხოვრებს 550,000 ებრაელი და 400,000 არაბი. არაბულ სექტორი იქნება, ეს არის 53%, არა 56% ამ პალესტინის. არაბულ სექტორს ეძლევა 11,000 კვადრატული კილომეტრი, სადაც იცხოვრებს 800,000 არაბი და 10,000 ებრაელი მარტო. და კიდევ იერუსალიმი ცალკე რჩება. 177 კილომეტრი, მეტი არა, ეს 1% ამისი. არაბულ სექტორს დარჩა 53% და იერუსალიმი 1%, სადაც 100,000 იცხოვრებს. დასავლეთ იერუსალიმში ებრაელები, აღმოსავლეთ იერუსალიმში არაბები. მაგრამ მოხდა კიდე ერთი რამ, ინგლისელებმა ბოლომდე თავისი სიბრიყვე ჩაიდინეს და მე რომ მკითხოთ მუხანათობა, უნდა გასულიყვნენ 48 წლის აგვისტოში და უფრო ადრე გავიდნენ. მაისში მიიღეს გადაწყვეტილება, რომ მაისში გავდივართ. და ყველა ელოდება, რომ ბრიტანელები 14 მაისს რო გავლენ, ომი დაიწყება. იმიტომ რომ ორივე მხარე ემზადება ომის. არაბების გუნებაში აქვთ, რომ როგორც ბრიტანული ჯარი წავა, ამგვარად ჩვენ სხვაში გადავყრით ებრაელებს. ებრაელები კიდევ რას ფიქრობენ? იშოვი, ანუ ებრაული მოსახლეობა, რომ ბრიტანელები რო წავლენ, ჩვენ მარტონი ვრჩებით ჩვენი თავის ამარად და ჩვენი თავისთვის უნდა ვიომოთ ბოლომდე. ახალი ჰოლოკოსტი ვერ იქნება. ორივე ემზადება, ორივეს мотиваცია აქვს. ერთი რომ გავყაროთ და მეორე რომ გადავრჩეთ. мотиваცია ებრაელებს უფრო მეტი კონდა. რა თქმა უნდა, ხო? 14-ში ქალაქ თელ-ავივში 14 მაისს 48 წლის, როცა ბრიტანელები გავიდნენ, რამოდენიმე საათში დავით ბენ-გურიონი, დიდი სიონისტი, სოციალისტი იყო, სხვათა შორის მე კიბუცში მოკვდა, კიბუცში ცხოვრობდა. ამ სოციალურ კოლმეურნეობაში. დავით ბენ-გურიონმა გამოაცხადა ისრაელის სახელმწიფოს დამოუკიდებლობა და როგორც კი გამოაცხადა, რამოდენიმე საათში დაესხა არაბული ქვეყნების კოალიცია ისრაელის თავს. ეს არის სირია, ეს არის ლიბანი, იორდანია, ეგვიპტე, მერე ერაყი შევერდა. იქ იყო კიდე იემენური ბატალიონებიც. მთელი არაბული სამყარო დაესხა ებრაელებს. დაიწყო საშინელი ომი. უსასტიკესი ომი, რომელიც 2 წელიწადი გაგრძელდა. დიდი სისხლის ფასად ყველაზე დიდი დანაკარგი მაშინ ჰქონდათ ებრაელებს. ებრაელებმა გაიმარჯვეს, მაგრამ შეკითხვა არის. ებრაელები რო დაიწყო ეს ბრძოლა. ებრაელებს იარაღი არ აქვთ, არაბებს იარაღი აქვთ. არსებობს არაბული ლეგიონი, ბრიტანელი ოფიცრების გაწვრთნილი, მძიმე ტექნიკით, ავიაციით. აი როგორ უნდა ივამან? კი, მსუბუქი იარაღი, კუსტარულად ამზადებდნენ, სარდაფებში. ამზადებდნენ, მძიმე ტექნიკა არ აქვთ. ვინ მოგვეშველო? ემბარგოა დაწესებული, არც ერთი სახელმწიფო იარაღს არ აძლევს, არც არაბებს, არც ებრაელებს, მაგრამ არაბებს იარაღი აქვთ. აბსოლუტურად მოულოდნელი დახმარება ამოჩნდა. ხო, სხვათა შორის ფულიც არ აქვთ ებრაელებს და სამდე ამბებენ მზადება რომ მიდის უკვე, ხო? სამდე გამოაცხადებენ დამოუკიდებლობას დავით ბენ-გურიონმა, გოლდა მეიერი, ცნობილი მოღვაწე, მერე პრემიერ-მინისტრი, გოლდა მეიერი გაუშვა ამერიკაში. დავით ბენ-გურიონმა წადი ფული იშოვე ამერიკელ ებრაელებისგან. $10 მილიონ ოცნებობდნენ, რომ იარაღი ეყიდათ. გოლდამ 50 მილიონი ჩამოიტანა. ეს არის დაახლოებით 400 მილიონი დღევანდელი კურსით რა. რაღაცებს შეიძინეს ეს ყველაფერი, მაგრამ მძიმე ტექნიკა არ აქვთ.
აბსოლუტურად მოულოდნელი დახმარება საიდან? იოსებ სტალინი. საბჭოთა კავშირი. რომელმაც დახმარება აღმოუჩინა. მანამდე როცა ის იყო დეკლარაცია მიიღეს, გაეროს დეკლარაცია, იქ გრომიკო გამოვიდა და თქვა, რომ ამ ხალხს ამდენი უბედურება რომ დაემართა, ასე ცუდად რომ მოვეკეცით და ყოველთვის ცუდად რომ ვექცეოდეთ, ეკუთვნით სახელმწიფო და სტალინისგან მიიღეს დახმარება. სტალინი ხო ახლა ვის მოწონს, ვის არ მოწონს, ჭკვიანი კაცი იყო, ხო, სტრატეგიული ხედვები ჰქონდა. ომი მოგებული აქვს, ევროპაში დაალაგა სიტუაცია, რაც მიიღო, აღმოსავლეთში იაპონიის პრობლემა მოიხსნა, ყველაფერი ახლა აღმოსავლეთით არ იყო დაკავებული მანდამაინც სტალინი, მაგრამ ახლა გაჩნდა ასეთი სახელმწიფო, ხო, ებრაელობა და იქ სტალინის მთავარმტრები ვინ არიან? ანგლოსაქსონი, განსაკუთრებით ბრიტანეთი, ხო? მოდი ებრაელებს ხო არ მივეხმარო. მით უმეტეს სიონისტები, სოციალისტები არიან თავის ბუნებით, ხო? ჩვენნაირები არიან, ხო? პირდაპირ დახმარება არ გაუწია. მაგრამ გაუწია როგორ? დაავალა ჩეხოსლოვაკიას, მიეცა იარაღი. ახლა ჩეხებს ტრადიციულად კარგი იარაღის ტრადიცია აქვთ, ახლა პირველ მსოფლიო, მეორე მსოფლიო შკოდა უშვებდა მაგალითად საუკეთესო ზარბაზნებს. მეორე მსოფლიო ომიც რო დაიწყო, მანამდე რომ უომრად დაიკავა ჰიტლერმა ჩეხეთს ერთ-ერთ საუკეთესო არმია ყავდა მაშინ და მთელი ეს ჩეხური ტექნიკა და იარაღი ჩაუვარდათ გერმანელებს და პირველ რუსეთს რო დაესხა საბჭოთა კავშირს რო დაესხნენ სხვადასხვა მონაცემებით 25%-დან 30%-მდე გერმანელების იარაღი იყო ჩეხური. ფანტასტიკური იარაღს აწარმოებდა, ახლაც აწარმოებენ ჩეხები კარგი იარაღს. დაავალეს თან ჩეხური ქარხნები ომის დროს, რომელიც გერმანელებს ემსახურებოდა, არ დაბომბილა. და ჩეხეთი, რომელიც სადაც ომი არ ყოფილა, ბერლინი რო დაეცა, ჩეხეთი არ იყო დაპყრობილი ჯერ ბოლომდე, ხო? დიდი საცავები იყო იქ იარაღის, ვერმახტის, გერმანელების. სტალინმა უბრძანა ჩეხებს და გაიხსნა ეს საცავი, წამოვიდა ზღვასა. ხა, მანამდე რაღაცები შედიოდა, მაგრამ აი როგორც კი ომი დაიწყო, აი გემები მიაყენა სტალინმა. ტანკები, არტილერია, ავიაცია, 25 გერმანული მესერშმიტი. ნადავლი გერმანელებს ჩეხებმა იქ მოდერნიზება გაუკეთეს. მანამდე მე აღმოჩნდა თურმე რომ ებრაელ სამხედროებს, განსაკუთრებით პოლონელ და საბჭოთა ებრაელ პილოტებს ამზადებდა ის ამისთვის. და არაბები, რომლებსაც ეგონათ რომ აგერ გაისერნებენ და ამ კიბუცებს გადაჯეგავენ და ებრაელებს გადაყრიან ზღვაში, არტილერია, ავიაცია, ყველაფერი გამოჩნდა. სტალინმა გადაარჩინა მაშინ. ეს არ არის სადავო. და ნურავი ნუიდავებს. თვითონ ებრაელები არ დავობენ ამას. სხვასაც არ მოუწოდებ, ხო? მოხდა მარცხი არაბების ებრაელებმა გაიმარჯვეს და ტოლვილების წარმოუდგენელი მასა. 900,000 არაბი გაიქცა თავისი სახლებიდან. ებრაელებმა დაიკავეს დასავლეთ იერუსალიმი. დასავლეთ იერუსალიმი დაიკავეს, სამაგიეროდ არაბებმა თავიანთ ქვეყნებიდან 800,000 ებრაელი გაყარეს და ისინი ყველა ისრაელში ჩავიდა, ხო? ღაზა დაიკავეს ეგვიპტელებმა და დასავლეთ ნაწილი დაიკავეს იორდანელებმა. ამას მოყვა მერე სუეცის ეს პრობა უკვე ჩაბუდა, სუეცის პრობლემა მოხდა, სუეცის არხის, როცა ისრაელი გაჩნდა, არაბებს ჭირდებოდათ იდეოლოგია, ხა ებრაელებს სიონიზმი აქვთ, ჩვენ არაფერი არ აქვს და გაჩნდა არაბული ნაციონალიზმი. ეგრეთ წოდებული არაბული ნაციონალ-სოციალიზმი, ბაასიზმი. ამის მამამთავარი იყო გამალ აბდალ ნასერი, ეგვიპტის ლიდერი. მაშინ წაეწყო 50-იან წლებში არაბულ ქვეყნებში ყველგან მონარქიები იყო და დაამხეს და მოვიდნენ სამხედროები აკეთებდნენ ამას და გაჩნდა ახალი მოძღვრება, ბაასიზმი. ეს არის არაბული ნაციონალიზმი. ასადებიც ესენი იყვნენ, სადამ ჰუსეინიც ეს იყო და არაბული ნაციონალიზმი დაუპირისპირდა სიონიზმს. იდეოლოგია დაჭირდათ არაბებს. თუმცა ავტორები, იდეოლოგები იყვნენ არაბი ქრისტიანები. თავიდან. გამალ აბდალ ნასერი გახდა ეგვიპტის ლიდერი, გახდა ლიდერი ანტი-სიონიზმის და მას უკვე სურვილი გაუჩნდა ომის, ახალი ომის. ისრაელი უნდა განადგურდეს და მიზეზს ეძებდა. უფრო სწორად საბაბს ეძებდა. ახლა მიზეზი ის იყო, რომ იარაღი უნდოდათ ეგვიპტელებს ძალიან, მაგრამ იარაღს არ აწვდიდა დასავლეთი.
მაგრამ მოძებნა საბაბი, რომ დასავლეთთან გაეწყვიტა ურთიერთობა, ეს იყო ასუანეს კაშხლის მშენებლობა, სადაც ფრანგებს და ინგლისელებს ჰქონდათ ფული ჩადებული და ბოლომდე არ მიიყვანეს და ამიტომ გამალ აბდელ ნასერმა გაწყვიტა ურთიერთობა ფრანგებთან და ინგლისელებთან და სუეცი არხის ნაციონალიზაცია მოახდინა. ეს იყო გრანდიოზული ჩაკეტა. ხო? ფრანგებს და ინგლისელებს ეს არ მოეწონათ, რა თქმა უნდა და გადაწყვიტეს, რომ დაესაჯათ ნასერი, რომელიც მემარცხენე გადახვევებით იყო უკვე და საბჭოთა კავშირისკენ იყურებოდა, მაგრამ მათ ჭირდებოდათ სხვა პროქსი ძალა. პროქსი ძალა აღმოჩნდა ისრაელი. ასეთი შეთანხმება მოხდა. ისრაელის ჯარი უნდა დაძრულიყო სუეცის არხისკენ. ამასობაში ფრანგები და ინგლისელები ჩაერეოდნენ სუეცის არხთან გამოაცხადებდნენ ისა რა ქვია განიარაღების ზონას 10 კილომეტრი აქეთ-იქეთ და ჩადგებოდნენ თვითონ და შეაკავებდნენ ვითომ ისრაელს და სინამდვილეს წაართმევდნენ ეგვიპტეს ამ არხს. ხო, სუეცის არხს, მაგრამ ახლა რასაც ყვებით, არსად არ მიხსენებია ამერიკის შეერთებული შტატები. ამერიკელები ამ ამბებში რაც მოყვე მთელი მეოცე არაფერში არ ერევია. აი გვერდზე დგანა. მაგრამ მოხდა საინტერესო ეს ისეთი ავანტურა აღმოჩნდა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ჩაერია ამ საქმეში და ფრანგებს და ინგლისელებს მოთხოვეს, რომ სუეცის არხი დაეცალათ, გაეყვანათ ჯარი. და ამერიკის და საბჭოთა კავშირის საერთო პოზიცია აღმოჩნდა. ანუ მსოფლიოში გამოჩნდა ორი სუპერ სახელმწიფო. პრინციპში სუეცის კრიზისი ითვლება ბრიტანეთის და საფრანგეთის კოლონიალური იმპერიების დასასრულად. ისინი გახდნენ მეორე ხარისხოვანი სახელმწიფო. უკვე ამერიკა და საბჭოთა კავშირი და ერთი ფრონტით გამოვიდნენ. ისრაელმა დაიხია უკან ფრანგული და რა ქვია ინგლისური ჯარები გამოიყვანეს სუეციდან და გამალ აბდელ ნასერმა გაიმარჯვა. გაიმარჯვა და დიდი ამბავი იყო, უპირობო ლიდერი გახდა არაბული ნაციონალიზმის და დაიწყო შეიარაღება. ნიკიტა ხრუშოვმა მიაყარა იარაღი ეგვიპტელებსაც, სირიელებსაც და 67 წელში როცა ებრაელებმა დაინახეს, რომ იარაღით ივსება ეგვიპტე და სირია და იორდანია და ყველა განსაკუთრებით ეგვიპტე და სირია, პრევენციული ზომა მიიღო და დაასრო ომს და 6 დღეში დაამარცხა ეს არაბული კოალიცია, სასტიკად დაამარცხა. სამარცხვინო მარცხი მიიღეს მაშინ არაბები. ნასერი დროებით გადადგა, მერე ხალხმა მოითხოვა მისი უკან დაბრუნება. ისრაელმა გაიმარჯვა და დაიკავა ეს რა ქვია. შევიდა ღაზაში და დასავლეთ სანაპიროს. უკვე მთლიანად იერუსალიმი დაიკავეს. ეს იყო ფანტასტიკური გამარჯვება თან რუსული არახს. არაბები რა თქმა უნდა ამას არ შეურიგდნენ და განმეორებით უკვე უფრო უკეთესად მომზადებულები შეხვდნენ, მოემზადნენ და 1973 წელს განკითხვის დღეს როცა ზეიმობდნენ, აღნიშნავდნენ ებრაელები, ხო? უქმე იყო. ხო? სამხედრო ნაწილებიდან წასულები იყვნენ სახლებში ისე. დაესხნენ ისრაელს, ისევ არაბული კოალიცია, მაშინ ბეწვზე გადარჩა ისრაელი ძალიან გაუჭირდა. 73 წელს, მაგრამ გაიმარჯვეს მაინც. გაიმარჯვეს, გადარჩა კიდევ ერთხელ ისრაელი, მაგრამ მოხდა რა? არაბებში გაჩნდა კომპლექსი, მარცხდებით. იქნებ ეს იდეოლოგია არ ვარგა. იქნებ არაბული ნაციონალიზმი ასე სამარცხვინოდ სამჯერ რატო დამარცხდა სიონიზმთან. ახალი გვინდა რა და გაჩნდა ისლამიზმი. ხოთაშორის ამას ებრაელებმა შეუწყეს ხელი, როცა პალესტინელების მთავარი ორგანიზაცია ფათხი პალესტინის განთავისუფლების ორგანიზაცია ასერ არაფატი ის იყო არაბი ნაციონალისტი სოციალისტი ხო ღაზაში მათ შეუქმნეს მოწინააღმდეგე ჰამასის სახით და არაბულ ნაციონალიზმს დაუპირისპირდა ისლამიზმი უფრო ბრძოლისუნარიანი აღმოჩნდა ვიდრე არაბული ნაციონალიზმი და დღეს რაც ხდება ეს არის უკვე არაბული უпроსორად ისლამთან მომხრეები მოიმრავლა ისლამიზმი. არაბული ნაციონალიზმი მარტო არაბებს გულისხმობდა, მაგრამ ისლამიზმი არაბების გარდა ვინც კი მუსლიმია, ყველა მათი თანამგრძნობი გახდა. ახლა დღეს რაც ხდება,
ამაზე აღარ გავჩერდე, ომები გრძელდებოდა, ლიბანში ორჯერ ომი იყო, ისრაელი იცავს თავს, პალესტინელები არ ეშვებიან ამას თავის იდეას. იქ იყო სეპარატული ხელშეკრულებები, ეგვიპტე ჩაეხსნა ამას ამერიკელების, ეს ყველაფერი გავლილი გვაქვს და მეტნაკლებად ვიცით, მაგრამ დღეს ამდენადაც მივედით აქამდე. ეს არის შეურიგებელი ორი ძალა და მოდის ოჯახიდან, ისმაილის და ისააკის. საინტერესო შეკითხვა, როცა გაიყვნენ ეზმები, ოდესმე შეხვდნენ ერთმანეთს. შეხვდნენ. ისმაილი და ისააკი შეხვდნენ სად? ა ブラ ამის საფლავს. ა ブラ ამის საფლავი არის ჰებრონში. ჰებრონში არის. ახლაც არის იქ, გაყოფილია ორად. პატრიარქების საფლავს ეძახიან, სადაც გადმოცემით დაკრძალული არის ადამი და ევა, ა ブラ ამი და სარა, ისააკი და რებეკა და იაკობი და ლეა. ხო, გაყოფილია, ორი მისასვლელი აქვს გიორგი. 75% ეკუთვნით არაბებს, 25% ეკუთვნით ებრაელებს. სხვადასხვა მხრიდან მიდიან. ისინი შეხვდნენ ერთხელ, მამა დაიტირეს, საფლავზე იყვნენ, მაგრამ მის მერე არიან მტრები. აი ეს არის ჩვენი ანატომია დღე, ამიტომ არის ეს გადაუწყვეტელი პრობლემა. ახლა ტრამპი რას გადაწყვეტს, ღაზას გაასახლებს, არ გაასახლებს, ვინ მართალია, ვინ არ არის მართალი, მე ძვირფასო მეგობრებო გითხარით ის როგორც არის. შეიძლება რაღაცა მცირე უზუსტობებიც გამეპარა, შეიძლება რაღაცები გამომჩაკიდოს, მაგრამ თემა იმდენად დიდია, 40 საუკუნეს მოიცავს ეს. შევეცადო რომ გასაგებ ენაზე ამეხსნა. რამდენად გადაწყვეტადია? არ ვიცი, შეიძლება მშვიდობა დამყარდეს, აბრამული ხელშეკრულება გაფორმდეს, შეიძლება ძმები შერიგდნენ, მაგრამ არ ვიცი მომავალში რა იქნება.